კაი, შემოტრიალდი. არა, იდექი ვერ წუთი გაგჭრიკო, შეტრიალდი. ტაქტიკური ქანიდან მოახსნი ერთჯერად ქალთაზმის გავაკეთე, დავიწყებ ინდივიდის ჭყებას. გავხსნი ზურგ ჩანთას, ჩავხედები, ჩამოვართმევ ყველა არალეგალურ იარაღებს, გავხსნი ზიპაკი ჩავალაგებ შეგნით. კაი, შემოტრიალდი. შემოტრიალდი. ეხლა პირველი კითხვა რაში მდებარეობს? მდებარეობს. ეს იარაღები საიდან გქონდა? ძირს ეგდო. დავიღე. საშიშუბანში რა გესაქმებოდით? რავი, მანქანის მრეცხავი ვარ. ქიმწმენდაში მუშაობ. სიმართლე ილაპარაკეთ ბატონო და მე დამეჯერე. სიმართლეს გეუბნებ. კაი, გაგზავნეთ. ხო, მოკლედ იქ მუშაობ კაცო, მე აი მაღაზია რო არის. მანქანის მრეცხავი ვარ. ბევრ ფულს არ მაძლევენ, მაგრამ მაინც მუშაობ. და გადავადგილდებოდი საშიშ რაიონში და ეს ვიღაც ყვითელი ტიპები რო არიან. ყვითელი ტიპების სახელი ხო არ იცი რა ქვიათ? არა, აი გლოვოში მუშაობენ, მე მგონი ზუსტად არ ვიცი ვინები არიან. გლოვოს ტიპებს ხო. კაი, შემდეგი კითხვა, რა მეტაჯგუფებაში ხარ ამ ფრაქციაში სიმართლე და უცებ? რა მეტაჯგუფებაში ხარ? ვიმყოფები კი ამჟამად. რა დაჯგუფება ქვია? რა ქვია ეგ? ეგრეთ წოდებული ფამები. ფამები? კი ბატონო. ეს მწვანე დრეს კოდი რას ნიშნავს? ეს კაცო ქიმწმენდის არის ეგრე. ქიმწმენდის. თქვენ იცით ვინ არის ეგრეთ წოდებული ფამების ლიდერი, როგორც თქვენ ახსენეთ ამ წამს? გამიგია ახლოდან არ ვიცნობ კაცო. ხო არ იცით შემთხვევით ვინ არის? სახელი არა. რას წარმოადგენთ ქალაქში? ქალაქი პროსტა. ბიჟავი. გადიხართ? ბიჟავი. ხალხს რაიმე წინააღმდეგობას ან პრობლემას უქმნით? არა მგონია. მანქანებს ურეცხავთ. შეგიძლია რუკაზე მაჩვენო, სად არის? ან გაქვთ თუ არა ბაზა საერთოდ? ბაზა გაქვთ მაგ ეგრეთ წოდებული ფამებს? როგორ? ბაზა გაქვთ ფამებს, შეკრების ადგილი. რამე ბაზა გაქვთ? დიახ, გაგვაჩნია. კაი, შეგიძლია მაპზე მაჩვენო? კი. კაი, ჩავგიდებ და აღარ შემიძლიათ. ეხა დამელოდე, მაპს ამოვიღებ და მითხარი სად არის დამელოდე. ხო იცი მაპზე როგორც უნდა რაღაცა ნახე. რა უნდა ქნა იცი? ეს ქს რო დააწვევი მაპს რო გასნი, მართლა ხო არ დავდებ მაპს ეხლა. ეს ქს დააწვევი. კაცო ბორკილები მაძლევს პროსტა და ვერ ვხსნი. და რომც გავხსნა. არა, ბორკილებით შეგიძლია გახსნება. სადმე ახლო მაგ რესპის ასე რო თქვა, უცი შევაზები ხა. მაგ რესპის ადგილი, მაგ რესპის გვერდზე რამე ახლო თუ არის ეგენი მითხარი. ანუ რეებია მაგის გვერდზე ეგენი მითხარი რა. მაღაზია. ოღონდ რუკაზე მითხარი, ანუ დაწერე რა არის. ერთი რამე დაწერე, რაც მაგის გვერდით არის. მაღაზია. არა, დაწერე, 20 შეუნება ხა. დაწერე ჩვეულებრივ. კაი, 1 2 3 გადავდებ ჩვეულებრივ. აი, აბა მაჩვენე რუკაზე სად არის რამე თუ არის მაგ დაჯგუფების ბაზასთან ახლო. ვერ მოძებნეთ რუკაზე? აჰა, მაღაზია 24-7? ზუსტად ხო არ იცით რომელია? ზუსტად არა, მაგრამ ერთი წუთი. თუ ნახავთ რომელია, არ გამიხარდება. დახმარება ხომ არ გინდათ? არა, დაკითხვაზე მყავს. ავტოსკოლა არის, ესე იგი კიდე ახლოს? აბა იქნება კიდე ნახოთ რამე თუ არის თუ არა და არა პრობლემა. დააკვირდით, აბა კარგად ვიყავს. აგი, ესეც ვახსენე. ტანსაცმლის მაღაზია ხო არის ზუსტი რომელია? არ ვიცი ზუსტად რა ქვია. კარგით. არ ვარ მე პირადად. აჰა, კარგით. ეხლა ჩემი ხან ხო ისმის? კი. კი ბატონო. შევინახო რუკას დამაგარაც. არ ვიცი. კარგით, ჩავყიდებ ხაზს. გავუშვებ ხაზს, ჩემ ეს ახლა მოხსნით მე ამას 2 წუთი მაინც კიდე ერთხელ გადაგამოწევ ტაქტიკური ქამერიდან ამგვაჯერთ რა დაიწყე შევას. კი ბატონო, მოხსნი ხა ბორკილებს, მოიხსენი ნიღაბი შენით. ტაქტიკური ქამერიდან მოხსნი და შენ გავიც. ჩავყიდებ ხაზს ამას მეთიებით. ეხა ჩემსკენ შემატრიალდი. თავი ჩემსკენ მოვიქი. ასე ვიწევ. ეხა გვერდზე გვერდულად ადექი. კაი, საკმარისია. რა ხანი თანამშრომელი გამოძიებასთან და მოვაწოდე ინფორმაცია, როგორც მახსოვს ფამები ქვია, ხო? კარგით, კიდევ ორ კითხვას დაგისმენთ დაახლოებით ორივე კითხვას. კრიმინალური არის ეს დაჯგუფება? ანუ კრიმინალები ხართ? ანუ ეჭვი გამიჩნდა, რომ რა ხან ახლა ტყვიები და რაღაცეები გქონდათ კრიმინალი. არა, ეგ ტყვიები გზაში ვიპოვე კაცო ჩემი. აი, გასაგებია, მაგრამ არ უნდა ავიღოთ და ეჭვი მაქვს, რომ მაინც კრიმინალი შეიძლება იყოთ და ხო. კრიმინალური აქტივობები არ გამიგია მე საერთოდ. ანუ არ ატარებთ კრიმინალურ აქტივობებს? რავი, არ ამგონია, არ ამგონია. რაც მე ვიცი, არ ამგონია. ანუ ლიდერი მაინც არის ტყვა ვინ არის? არა. კარგით, რა ხანი თანამშრომლე გამოძიებასთან მოგვაწოდე ინფორმაცია, შეპირებულებს შეგხსენებთ. 4 წელი ჩავყიდებ ხელწევან შემართულებით. ასე ვთქვი, ჯიბიში გაფუჭდეთ. კანამარცხე. კანამარცხე ჯიბიდან ამოგებას გადახედა. დავანახე ბოდი კამერას, ჩავუბრუნებ. ჩავგედე ხელს. ჩავგედე ხელწევან შემართულებით. გამოღებს საქმის გარეშე ჩავსვამდი ის დახურვა გვარებს.